აი, ზღვაზე ამოვედით, სანდრო, საბუკა, ელისე და ენი. აი. და ელისე და ხო, და მე ირაკლი კიდე. და ქვიშაში ძალიან მაგრა ვერთობით. ძალიან მაგარია, ხო მამა? ძალიან მაგრა ვერთობით. იცი საბამ რა თქვა? რა თქვა საბამ მამა? ტოიოტა კარგია. მართლა? აუ მაგარია. შენ რას აკეთებ მამა? წგა. პასკა პასკა. პასკას აკეთებ? პასკა პასკა გამოშვი თუ არ გამოშვები შენ ხაჭაპურს შეგიჭამ. არ შეუჭამო ხაჭაპური გთხოვ მამა. შეუჭამ, აუ ტელეფონი გააკეთე მამი? რა ლამაზი ტელეფონია ელისე. კიდე გააკეთე აბა ერთი ცალი ტელეფონი. ერთი მე, ერთი შენ. ეხა მე. მიდი შენ სხვა რამე გააკეთე საბა, აი ყავა გააკეთე იმ ჭიქაში. პატარა ჭიქაში, ხო? ყავა გაგვიკეთე აბა. მე ჩაი გამიკეთე. ხო, ენისაც ენი შენ ყავა გინდა თუ ჩაი მამა? ყავა. ენის ყავა უნდა გოგოშკური. ჩემი ლამაზი. დალიე მორჩი? ყოჩაღ. აი ესე ვერთობით. ცოტათი ღრუბლიანი ამინდია თბილისის სიზე, მაგრამ არა უშავს, აი ცოტა ჟინჟლავს და ესე მოკლედ რა. ტელეფონი უნდა აი ტელეფონი. ბავშვები ჟრიამულობენ, რაც მთავარია და ერთობიან. საბა ქვიშას. აგერ აყვავებულა გენაცვალე ია დავარდი. აი დალია ელისემ, ყოჩაღ, აუ რა გემრიელი ყავაა. აი საბუკამაც დალია. მე მაწვავ ნამცხვარს. ნამცხვარს უკეთებ? რა ქვია ნამცხვარს? ეს არის გალეტი? არა. აბა? არა, ტორტი უნდა გავუკეთო. ტორტი უნდა გაუკეთო საბას? მიდი გაუკეთე აბა, გემრიელი ტორტი გაგვიკეთე ყველას. საბამ ყავა გააკეთა სხვათა შორის. და კიდე ჩაი ჩემ. ჩაი ელისესთვის კი. მაგარია. და მე ეხლა საბას მიდი ეხა გააკეთე და უნდა წავიდეთ, მამა წვიმას იწყებს. და მერე საბას აქ. აბა ბედნიერად გენაცვალეთ. კარგად მეყოლეთ სულ რა. წვიმაც დაიწყო, აი წვიმს, წვიმს, წვიმს. მე დაბლა ჩავდივარ. გელოდები.